როგორც უკვე აღნიშნე, ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაცია გულისხმობს ჰარმონიზაციას ყველა მიმართულებით, მათ შორის, რა თქმა უნდა, ქვეყნის თავდაცვის უნარიანობის მიმართულებითაც. არსებული ჰიბრიდული გამოწვევებიდან გამომდინარე, ჩვენი მიზანია ჩამოვაყალიბოთ მაღალი საბრძოლო მზადყოფნის, ტერიტორიული თავდაცვისა და შეკავების ამოცანების მდგრადი უნარებითა და შესაძლებლობებით აღჭურვილი ჩრდილოატლანტიკურ ალიანსის ძალებთან სრულიად თავზებადი, მობილური და ეფექტიანი შეარაღებული ძალები. ჩვენ რამდენიმე მნიშვნელოვან მიმართულებაზე გავამახვილებთ აქ ყურადღებას. პირველ რიგში ეს გახლავთ ტოტალური თავდაცვის კონცეფცია და სამი კვირის უკან მე ამაზე დეტალურად ვისაუბრე. ეს გახლავთ სამხედრო რეზერვის ჩამოყალიბება, რომლის საპილოტო პროექტი მიმდინარე წელს დაიწყება და რა თქმა უნდა სამხედრო სამრეწველო კომპლექსი, სადაც ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი პოტენციალი და ამ პოტენციალს ჭირდება გამოყენება. ჩვენს მიერ უკვე მიღებულია გადაწყვეტილება, რომლის შესაბამისად თავდაცვის სამინისტროს დაფინანსება ყოველწლიურად უნდა იყოს განსაზღვრული ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტის 2%-ის ოდენობით. ამასთან ერთად, შემოდგომაზე ჩვენ აუცილებლად მივიღებთ ახალ საკანონმდებლო ინიციატივას, რომლის მიხედვითაც ჩამოყალიბდება მაკოორდინებელი უწყება უშროების საბჭოს სახით.